სკოლებთან ერთად სასწავლო სააღმზრდელო პროცესი განახლდა ბათუმის საბავშვო ბაღებშიც. 29 მოქმედ სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებას კიდევ ერთი შეემატა. 105 ბავშვზე გათვლილი ნომერ 5 საბავშვო ბაღი გენერალ მაზნიაშვილის ქუჩაზე გაიხსნა. შენობის რეაბილიტაციისთვის მერის ბიუჯეტიდან 296.000 ლარი დაიხარჯა. დაწესებულება საზეიმო საბავშვო ბაღების გაერთიანების დირექტორმა ნატალია ზაქარიაშვილმა და ბათუმის მერის მოადგილემ ალექსანდრე მითაიშვილმა გახსნეს. წელს ბათუმში ბაღის გარეშე 630 ბავშვი დარჩა. ჩვენს ლამაზ ქალაქს, ჩვენს ბათუმს კიდევ ერთი ახალი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულება შეემატა. ახალი სასწავლო წლისათვის 2016-17 წლისათვის 30 საბავშვო ბაღი ფუნქციონირებს. ლიმიტი არის 7460 და ჯგუფი 215. ყველა საბავშვო ბაღი მზად არის და დღეიდან შეუდგენ, რა თქმა უნდა, სააღზრდელო პროცესს. მინდა მიულოცო ყველა პატარას, არა მარტო პატარასაც, სკოლის მოსწავლეებსაც მინდა მოგეხსენებათ, რომ დღეს დაიწყო სააღზრდელო წელი მთლიანად ჩვენს ქვეყანაში. აგერ ამ შენობის ადგილას იდგა უსახური ერთსართულიანი შენობა, რომელიც ფაქტურად უკვე ბაღათაც აღარ ფუნქციონირებდა. და ჩვენ გავაკეთეთ, აგერ ორი სართული დავადგით, საჯგუფიანი ბაღი გავხსენით, ასე თქვა, ძველი ბათუმის ტერიტორიაზე, საკმაოდ ლამაზი.